Ძინა ხელისუფლებას დაგეგმილი ჰქონდა 20%-იანი საშემოსავლო გადასახადის შემცირება 18%-ამდე. რაც ერთი შეხედვით ძალიან მშვენიერი ინიციატივა, მაგრამ ცხადია ამით სარგებლობს უფრო მეტად ის, ვისაც მაღალი შემოსავალი აქვს. ვინც მეტ ხელფას იღებს, ის ამ 2%-იანი ცვლილებით უფრო მეტ სარგებელს მიიღებს. ამიტომ ახალმა მთავრობამ გადაწყვიტა, რომ ეს შეღავათი უნდა იყოს უფრო სოციალურად ორიენტირებული. ამიტომ გადაწყდა, რომ 150 ლარიანი ასე ვთქვათ, დონე დაფიქსირდება, რომელიც არ დაიბეგრება საერთოდ. საშემოსავლოთი არ იბეგრება 150 ლარი, ვისაც აქვს შემოსავალი. ვთქვათ, თქვენ თუ გაქვთ შემოსავალი 500 ლარი, 150 ლარი არ დაიბეგრება, დაიბეგრება მხოლოდ 350 ლარი. დასაკმაყოფილია.